ფოთში დასრულებულ საჭადრაკო სარეიტინგო ტურნირში გურჯაანის სპორტული გაერთიანების აღზრდილმა დიმიტრი ლონდრიშვილმა ჩემპიონობა მოიპოვა. საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის გიორგი ქიტესაშვილის ინფორმაციით, 66 მონაწილეს შორის მან ბრწყინვალედ იასპარეზა. 9 შესაძლებლობიდან 8.5 ქულა მოაგროვა და სარეიტინგო პირველობის გამარჯვებული დამსახურებულად გახდა. ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა ფოთის ტურნირი, სადაც იყო რეიტინგ ტურნირი, 1600 რეიტინგიანები თამაშობდნენ. ჩვენი წარმომადგენელი იყო ლონდრიშვილი დიმიტრი, რომელიც ვიცით რომ ის არის საუკეთესო მოჭადრაკე. მან ძალიან კარგად განვლო ეს ტურნირი, 9 ტურში 8 ქულა ნახევარი დააგროვა და აბსოლუტური ჩემპიონი გახდა. მხოლოდ ერთი ყაიმი რო მოგება, ეს არის ძალიან მაღალი შედეგი. მისცეს ჯილდოები და ფულადი პრიზი 700 ლარი. მიმდინარეობდა ტურნირი ქალაქ ფოთში. ტურნირი ჩატარდა შვეიცარიული სისტემით 9 ტურად, სადაც 8.5 ქულა მოვაგროვე. ჩემს კატეგორიაში თამაშობდა 66 მონაწილე და დავიკავე პირველი ადგილი. მინდა რომ მომავალშიც ასე ვიასპარეზო და ვასახელო ჩემი ქალაქი.